მოგესალმებით. 80-ების მოჩვენებით მშვიდობა და რუსი ოკუპანტების მიერ მოკლული აგვისტოს ომის მონაწილე და სამშობლოს მცველი თამაზ გინტური, რომელიც დიდი ალბათობით ოკუპანტებმა საგანგებოდ შეარჩიეს, ისევე როგორც არჩილ დატუნაშვილი, კოდორი 2007-ის ბიჭები, გიგა 4-ზორია და ყველა ის, ვინც რუსეთისა და პუტინის წინააღმდეგ აქტიურად იბრძოდა და იბრძვის. ლავროვისა და კარასინის ქათინაურებისგან გაბრუებულ საქართველოს ხელისუფლებას კი ისიც არ შეუძლია, რომ გმირი მებრძოლის მკვლელობას, რომელიც სალოცავში სანთლის დასანთებად მიდიოდა, თავისი სახელი დაარქვას და განაცხადოს, რომ ის მოკლეს. გარდაიცვალა, უკანონოდ გაიტაცეს. ასეთი შუალედური, არაფრის თქმელ ფრაზებს ვისმენთ უმაღლესი ხელისუფლების წევრებისგან, მთავრობისგან, რომელიც ხელისუფლებაში საქართველომ ომი დაიწყო ამ ლოზუნგით მოვიდა. და ახლა უკრაინისა და ისრაელის ომის ფონზე სულ იმას გვაყვედრიდა, რომ სტრატეგიული მშვიდობა გვაქვს. Და დღეს თამაზ გინტურის ყველობის შემდეგაც 80-ების ხელისუფლებაში ყოფნის მე-11 წელსაც ისევ იგივეს იმეორებენ, რომ თითქოს მხოლოდ 2008-ში იყო ომი, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო 90-იანებში არ წაგვართვა რუსეთმა და თითქოს ქართველებს გენოციდი არ მოუწყო. სინამდვილეში კი კარგად იციან ეს ყველაფერი, ჩვენი ისტორიაც და ახლო წარსულიც, მაგრამ ასე მუხანათურად და მამნებლურად მაინც იგივეს ამტკიცებენ, მაინც ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ აკეთებენ განცხადებებს. ეს 80-ების ხელისუფლების არჩევანია. იაკლი ქადაგიშვილმა დღეს ისიც კი გაბედა და თქვა, რომ ერთეული შემთხვევები გვაქვს ასეთი. ასე უყურებს ეს ხელისუფლება ადამიანების, თუნდაც ერთი ადამიანის სიცოცხლეს. მოდით ნახოთ ეს სამარცხვინე პოზიციები. ერთეული შემთხვევები გვაქვს ესეთი ტრაგიკული. სამწუხაროა, რომ ერთეული არის, მაგრამ ერთეული შემთხვევები გვაქვს. და ვიღაცა რო ითხოვს რაღაცა მეც, ანუ მეტ დაპირისპირებას მოყვება მეტი, ასე ვთქვათ, ესკალაცია სიტუაციის. უმძიმესია ეს დანაშაული, რაც სოფელ კირბალთან რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოხდა. საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე მოკლა ბოროტებამ, რომელსაც რუსული ოკუპაცია ჰქვია, უსამძიმრებ ახლობლებს, მეგობრებს, სრულიად საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ თქვენ იცით, რომ ერთი ადამიანი არის გატაცებული და ყველა შესაბამისი უწყება მუშაობს იმისთვის, რომ დროულად მოხდეს მისი დაკავებულის დროული განთავისუფლება. საქართველოს ეს ორი ისტორიული რეგიონი არის, ვიცით, ჩვენ ოკუპირებული და ეს არის ის მძიმე მემკვიდრეობა, რომელიც ძილან ხელისუფლებისგან გვერგო. დღეს ყველაზე დიდი გამოწვევა ეს არის ის, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების დიდი ნაწილი არის ოკუპირებული რუსეთის მხრიდან და მომავალში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოხდეს დეოკუპაცია. ეს დღეს ანტიდასალური კამპანიის ფლაგმანები და პუტინთან ერთად ფორუმებში მონაწილე 80-ების წარმომადგენლები დახმარებას მაინც დასავლეთს თხოვენ, იმ დასავლეთს, სადაც მეგობარი აღარ დაიტოვეს და სადაც გაუანძღავი მოკავშირეები აღარ დაფრჩა. მანამდე კი მუდმივად ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს ომში ჩათრევა ამერიკასა და ევროპას უნდა, ოკუპანტ რუსეთს კი არა. გავიხსენოთ უახლესი წარსული. მრავალმსდელობისა, რომ ჩვენი ქვეყანა აი მოღალატებს, ვინც ეს ომი ვერააცილა და არააცილა ჩვენს ქვეყანას. რომ ქვეყანაში მეორე ფრონტი ყოფილიყო, მათი ეს გეგმა ჩაიშალა და ჩაიშლება ყოველთვის. უახლოეს დღეებში ვიხილავთ საქართველოს წინააღმდეგ მიმართული დეზინფორმაციის კამპანიის და პროვოკაციების ახალ ტალღას, რაც საქართველოში მღელვარების გამოწვევის და ასევე მეორე ფრონტის გახსნაზე იქნება ორიენტირებული. მართლა ფრონტი გინდათ მეორე ფრონტი გახსნას? საზოგადოებამ საბოლოოდში, რა თქმა უნდა, უნდა ისწოდეს ის, თუ ვის სურს საქართველოს ჩაერთოს ომში და ვის არ სურს. არქივიდან დღეს ბევრ განცხადებას გაგახსენებთ და კიდევ ერთხელ ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაანალიზებთ, ვინ არის ხელისუფლებაში უკვე მე-11 წელია და როგორ ანგრევს ჩვენს მომავალს ივანიშვილის რეჟიმი და ეს ყველაფერი ევროკომისიის გადაწყვეტილების გამოცხადებამდე ორი დღით ადრე. ასე უნდა აკეთებდეს სუვერენული ქართული სახელმწიფო ასეთ დროს, რა პოლიტიკა უნდა ქონდეს ახლა? ამჟამად უნდა დავიწყოთ საუბარი ჩვენს გადაცემაში და ჩვენი სტუმრები არიან აკია ბარბაკაძე, პოლკოვნიკის
სადარიგის პოლკოვნიკი, ასევე გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდებიან დავით ზედელაშვილი და ნინო კალანდაძე. ეს ток-შოუ დღის თემარია, მე ნათია გოგსაძე ვარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. Da, Akia Barbakadze, uco ჩვენთან ერთად არის, ვიდრე მასთან დავიწყებდეთ საუბარს, სოფელ კირბალში, უკვე ამ ყველაფერს მისცე ძალიან სწორი, ზუსტი დახასიათება, მოვისმინოთ ადგილობრივების განცხადებები და ამის შემდეგ გავახსოვოთ გადაცემა. Სოფლაუზე იყო, შენდო ვუთხრეს თავის დედმამასა, დიმიტროვა იყო, იქიდან რომ წამოვიდნენ, შეუხვიეს, წამოდიო ბარემაო, რომისაში ავიდეთო, სანთლები ავანთოთო. Საიდან გამოჩნდნენ ეს რუსები, რა ვიცი, რა. Ik menachirem masvelda inaches. Heviaris, ika oderti oromozarvakatsi rusi. Gzaga khamda tika tur. Kasrole khmaze mere imata daudzakhes rusedma da romokles. Mankanashi chaagides mere imat titona. Tikudari. Udari ari qo 24 iqo, magra mar gushvebneno. Politsias arushvebneno. Aravis arushvebneno. Ramde jer es roles? 5-io. Sad aqs mokhvetri tqvebi. Ak ak qetshi mokhvetri pirdapir. Gavleri. Rusebi movidnen be Berni Osulan, Berni. Taurubas raset hotit. Medicine, bam, taurubas rauna sada im taurubai. Da, i ce bian ruse, bit cu endrogor pilot, ca cu taurubis imi. Aramgonia. Aramgonia, da, i sađe. Aba vin da sađe. Otkozori e bidei seni omkle, da, da i sađe nimi. Vin da sađe. E seni, hmasari rebele. Traksai koține în bodeși. Ruse, psaro, mșudoba e păsă. Ram șudoba, esam șudoba, are. Nu mi-a zis așa, mă vine. Eu mi-a zis, mă vine, n-ar fi mai mici. U patronul, cu canai. Raha una mehte, da, halka, da, mi-a zis, da, de filo. Rauna mohtes, pehse da de kid, ca eu uite, ca mă prindit, cu canai. Didi patarai. Ce mi s-a spus, legar? Tadgine, cu canai, pehse, filo. Tadgis, nahiriara, salotaviara, eclesiara. Este situația. Ha? Sitqa sitqit imisis gechenia. Aramin mogivardes, aramin moklas, aramin gesrulos. Moklas akhalgazabiji ramu. Ruseb ramu takam emagadis da. Raunda rusaka. Etqoba sitqa umtkha ragatsa da. Etqoba tsvralebi ikuna rusebi da magats. Pekhamze ki etso izashov. Ne. Ჩვენ ახლა მოვისმენთ ძალიან გამწარებული, შეურაცხყოფილი, დამწუხრებული ადამიანების მოსაზრებები. ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ მთავარი პრობლემა არის რუსეთი და ის, რომ ხელისუფლება დადუმებულია და სასათბურე პირობებს უქმნის აქ საოკუპაციო რეჟიმს. აკია ბარბაკაძე იმყოფება ახლა ჩვენთან ერთად, მასთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ნებისმიერი მოქალაქე, ვინც შეიძლება დაიღუპოს ან გაიტაცოს, განსაკუთრებული ტკივილი არის ჩვენთვის, მაგრამ როდესაც აგვისტოს ომის მონაწილეს ხედავთ რუსების მიერ მოკულს, ეს კიდევ უფრო მძაფრ შეგრძნებებს იწვევს, რა თქმა უნდა, და კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ეს მუხანათი მტერი ყველგან ებრძვის იმ ადამიანებს, ვინც რუსეთის აგრესიას წინააღმდეგ არის. თუ არა ეს განსაკუთრებული შემთხვევა აქედან გამომდინარე? მე მინდა სამძიმარი უთხრა თამაზგენტურის ოჯახს და ამ ხარში დგომა აღუქვათ ასევე გადაცებული ადამიანის, ჩვენი მოქალაქის ოჯახსაც, ისინიც არანაკლებ მძიმე მდგომარეობაში არიან. ლევან დოთიაშვილი ძალიან დაჭრილია. დიახ. ჩვენ ხედავთ ხომ, რომ ჩვენი მოსახლეობა არის დაუცველი საკუთარ ტერიტორიაზე და ეს არის პირდაპირი კრახი ქართული ოცნების პოლიტიკისა, ეს არ გაღიზიანების პოლიტიკის, რუსეთის არ გაღიზიანების პოლიტიკის, ხო? ამას მეორენაირად ქვია ჩიტიჩიორას პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებს ჩვენი ხელისუფლება, ხო? პარტყების გადაყრა ეს. არ არის პირველი შემთხვევა მკვლელობის, გატაცების, ამ სამხედრო დანაშაულის, რომელიც აი ამ საოკუპაციო ხასთან ფაქტიურად გაწირული მოსახლეობა, მიტოვებული მოსახლეობა, სახელმწიფოსგან მიტოვებული მოსახლეობის რეაქცია ვნახეთ და იმიტომ არიან ისინი ესეთი გამწარებული, იმიტომ რომ მათი უსაფრთხოება არ არის გარანტირებული. და აქ ეს ხელისუფლება და ამ ხელისუფლებაში მოკალათებული გარკვეული სუბიექტები, რომლებმაც ცხოვრება აიწყეს არაფრის კეთებით, ზუსტად ამათი დევიზი არაფერი არ აკეთონ. ეს მოცემულობა არ შეცვალა.
ეხლა ყველა ნაირ სახელმწიფოს ყოლია წარმატებული და წარუმატებელი ხელისუფლება, მაგრამ დემოკრატიულ სახელმწიფოებში ამის დაცვის მექანიზმი არის დემოკრატია და არჩევნები. Იმიტომ რომ როდესაც ხელისუფლების პოლიტიკა არ არის ადეკვატური გამოწვევებთან მიმართებაში, ისინი გადაირჩევენ ხოლმე იმ ხელისუფლებას და მერე ხდება გადატვირთვა პოლიტიკის ან ადეკვატური ქმედების გუნდი, მოვა პოლიტიკური გუნდი, რომელიც რაღაც ადეკვატურ მექანიზმებს აამუშავებს ამ მოცემულებასთან დაკავშირებით. ჩვენ ეს მექანიზმები ხელში არ აგვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც არაფერს არ აკეთებს ქვეყნის უსაფრთხოების კუთხით. მათ მიერ გაცხადებულ ეგრეთ წოდებულ მშვიდობის პოლიტიკასთან არანაირი მიბმა არ არსებობს, არანაირი გარანტია არ არსებობს და ამას ჩვენ ვწუნდებით ყოველდღიურად. ვწუნდებით, როდესაც ოჩამჩირეში რუსები არც გვეკითხებიან ისე თავის სამხედრო საზღვაო ბაზებს აშენებენ, ვწუნდებით ეს მერამდენე შემთხვევაა, როდესაც ადამიანებს იტაცებენ, სამხედრო დანაშაულია პირდაპირ, არც ერთი ქვეყნის და არც რუსული წესდებით უფლება არ აქვს შეიარაღებული ბულპირს მშვიდობიანი მოქალაქის მოკვლის არც ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მითუმეტეს ჩვენს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე სოფელ კირბაშით, სადაც ჩვენი იურისდიქცია უნდა ვრცელდებოდეს და ჩვენი სამართალდამცავების ვალდებულება უნდა იცავდნენ ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოებას. დიახ, ის მოსახლეობა არის უსაფრთხოების გარანტიების გარეშე, იქ არის მიტოვებული მოსახლეობა, რომელსაც წართვეს არსებობის უფლება. არსებობის უფლების წართმევა, როდესაც არც ნახირის ყოლის უფლება გაქვს, არც ისა რა ქვია, ხის მოჭრის უფლება გაქვს, არც საძოვარზე გასულის უფლება გაქვს, არც სასაფლაოზე, არც ეკლესიაში. ამას სხვა რა ქვია? ამას ქვია ის, რომ ამ ადამიანებს ფაქტიურად ყოველდღე უწყობენ ბუჩას და ირბენს. დიახ, აი ამ პირობებში ხოლო კირბალმა გუშინ წააგო რუსეთთან ომი, ერთ-ერთი მოქალაქე ამბობდა. კირბალმა საქართველოს წააგო. დიახ, ეს მინდოდა მეთქვა, კირბალმა წააგო, თუ ჩვენ ვაგებთ უკვე რამდენი ხანი. ეს წააგო საქართველოს და არ მოხდება ამ ურთიერთობის გადატვირთვა ამ ხელისუფლების ხელში. ეს არის უსუსური ხელისუფლება, რომელსაც არ ძალზულს თუნდაც მოვლენას დაარქვა სწორი სახელი. მკვლელობას მკვლელობას არ ეძახიან, სამხედრო დანაშაულს სამხედრო დანაშაულს არ ეძახიან, გატაცებას ადამიანების, რომლებსაც აქვთ ყოველდღიური ფაქტიურად სახე უკვე აი იმ ზონაში მაცხოვრებელი მოსახლეობის, რომელიც შიში ცხოვრობს და ბუნებრივია იქნება შიში, იმიტომ რომ მათ უნდა იცავდეს სახელმწიფო და სახელმწიფო თარიცა. სახელმწიფო მოარი თქვა თავისი პირდაპირი მოვალეობის შესრულებაზე, თავისი მოქალაქეობის უსაფრთხოების, სიცოცხლის უფლების დაცვაზე. ამაზეა აქ ლაპარაკი. და ეს არ მოხდება, თუ არ მოხდა ამ ხელისუფლების გასტუმრება, ვინაიდან ეს ხელისუფლება ვერაფერს ვერ გააკეთებს. ამათი დევიზია არაფრის არ კეთება. ამათი დევიზია დროის გაყვანა. აი ეს არის რატომ ახლა თქვენი აზრით არ ფიქრობთ, რომ ეს შეგნებულად გააკეთეს, იმიტომ რომ როგორც ვისმენდით, ადგილობრივები ამბობენ, რომ თამას გინტური ხშირად დადიოდა იქ, მათ შორის მიდიოდა სალოცავში საკუთარი მშობლების საფლავზე და ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ასეთი რამ ხდებოდა. აი ახლა ამ ტიპის გადაწყვეტილება და პროვოკაცია და ის თან ზუსტად მიხვდა, რომ თუ აღმოჩნდებოდა მეორე მხარეს გაიზიარებდა არჩილ დატუნაშვილის ბედს, იმიტომ რომ 2008 წლის მონაწილეა. უარეს ალბათ, იმიტომ რომ დაუსჯელობის სინდრომი ბადებს კიდევ უფრო შემდეგი წახალისებული, უფრო მკვეთრ ფორმებში ფაქტიურად ქმედებას ჩვენი მტრისა, ხო? ისინი ხედავენ, რომ არანაირი დასჯის მექანიზმი აქედან არ არის, მეცაც ვიტყვით, წესიერად არც აპროტესტებენ. ჩვენ ნახეთ, ხო, უსაფრთხოების სამსახური, რომელიც უნდა აკეთებდეს სწორ პოზიციას, ვინაიდან პოლიტიზირებულია და ვინაიდან ის იცნობს განწყობას არსებული ხელისუფლების, ვერ გაბედა პირველ ეტაპზე, რომ მკვლელობისთვის მკვლელობა დაერქმია, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ იძახიან, რომ თურმე დროშა არ ავაფრიალოთ, თურმე ქართულად არ ვილაპარაკოთ, თურმე საფლავზე არ გავიდეთ, თურმე ეკლესიის კარები არ აგვიჭედონ, ოღონდ ჩუმად მოვიქცეთ, რუსი არ გავაღიზიანოთ, ბაბაია დაუძახოთ. ამ პოლიტიკამ კრახი განიცადა. ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთი ჩვენ არ გვთვლის როგორც სახელმწიფოს. ეს ქმნის ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის პირდაპირ საფრთხეს და პრობლემას და ეს ხელისუფლება არის მინიმუმ უსუსური აი ამ რეალობაზე ადეკვატური პასუხის გაცემის. დიახ, უნდა მოიძებნოს ზეწოლის ბერკეტები რუსეთზე, ეს უნდა იყოს როგორც პოლიტიკური, ისე საერთაშორისო დონეზე, ისე შიგნით მიმართული, ეს იქნება ვაჭრობაზე უარის თქმა, ეს იქნება საზღვრისა დაკეტვა, ეს იქნება ფრენებზე უარის თქმა და კიდევ ბევრი რამე არსენალში, რო
იყოს ადეკვატური ხელისუფლება, რომელიც ამას გააკეთებდა. ეხლა არის ორი პრობლემა ეხლა. ერთი არის გრძელვადიანი პრობლემა და ეს გრძელვადიანი პრობლემა არის ხელისუფლების ცვლილებასთან დაკავშირებული და მეორე სწორი პოლიტიკის ჩამოყალიბება და დიახ, სანამ არ ჩამოყალიბდება სწორი პოლიტიკა, ყველა ხელისუფლებას გაუშვებთ ხელისუფლებიდან, ვინაიდან ჩვენი პირველი ამოცანა ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა და პირველ რიგში დეოკუპაცია ჩვენი ქვეყნისა. სანამ ეს არ მოხდება, ჩვენ ვერ ვიცხოვრებთ მშვიდად და ამას გვახსენებს ყოველდღე რუსეთი. რუსეთი არ ცნობს არ გაღიზიანების პოლიტიკას. რუსეთი ორი დღის წინ ლევან დავითაშვილი პეკინში პუტინის გვერდით იჯდა და ამბობდა, რომ იქ სხვა ქვეყნებიც იყვნენ, აი ამ ტიპის პოლიტიკის და სხვა ქვეყნების ტერიტორიები რუსებს არ აქვს დაპყრობილი. არა აქვს და ნურც ევროპელებს შეედრებიან ახლა რუსეთთან. დიახ, ჩვენ შესაძლებელი გვაქვს ხელისუფლების წევრები. დიახ, ჩვენ შესაძლებელი გვაქვს დამოკიდებულება ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან და უფრო მქმედითი მექანიზმები უნდა მოვიფიქროთ. მარტო შეშფოთება და აღშფოთება არ არის შემაკავებელი ფაქტორი რუსეთის მიმართ. არის ეს გრძელვადიანი პოლიტიკის თემა და მეორე არის მოკლევადიანი. მოკლევადიანი პოლიტიკის თემაც გადის იძულებაზე, რომ ვაიძულოთ ეს ხელისუფლება, რომ სასტრაფოდ ადგეს პოლიციური ძალების პატრულირება სოფელში და ეს უნდა იყოს ეფექტური პატრულირება. არა სოფლების შესასვლელთან, არამედ ყველა იმ საფრთხის ზონას თან, სადაც ჩვენ ხედავთ, რომ ხშირად ხდება ჩვენი მოქალაქეების უფლებების დარღვევა. არ უნდა მივცეთ მათ საშუალება, რომ ჩვენი მოქალაქეები და ესე იგი დაუცველ მდგომარეობაში იპოვოს მტერმა. ამისთვის არსებობს დიახ ჩვენი პოლიციური ძალები და ვალდებულია ეს ხელისუფლება და უნდა გავხადოთ ვალდებული, რომ აღდგეს პატრულირება და მეორე უნდა დავიწყოთ დიალოგი თავდაცვის ძალების ამოცანებზე ჩვენი მოქალაქეების დაცვის მიზნით. ეს არის სერიოზული თემა, რომელზეც უნდა გაიხსნას დიალოგი და ჩვენ გვაქვს საფიქრალი ამაზე, იმიტომ რომ იმ პოლიციასაც და იმ მოსახლეობას თუ ამ ხელისუფლებასთან, ამიტომ კითხვა. არა, ამ ხელისუფლებასთან იქნება მხოლოდ იძულებითი მეთოდი, ანუ პროტესტი და პროტესტის მეშვეობით იძულებული გახადო, რომ მათ რაიმე გააკეთონ ამ მიმართულებით, თორე არანაირი ილუზია არ გვაქვს, რომ ეს ხელისუფლება თავისით გადადგავს რაიმე ნაბიჯს. არა, ამათი ამოცანა არაფრის კეთება, დროის გაყვანა და ხელისუფლების შენარჩუნება. დიახ, ყველანაირი მოკავშირეობა რუსეთთან კრახით დამთავრდება. დამთავრდება თანამშრომლობა ყველანაირი რუსეთთან, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს გადის დემოკრატიის დაკარგვაზე და მეორე სუვერენიტეტის დაკარგვაზე. რუსეთი არის სახელმწიფო, რომელიც არ გწნობს ჩვენ არც ტერიტორიულ საზღვრებში, გაეროს მიერ აღიარებულში და საერთოდ ის არც როგორც ერთმორწმუნე ერად არ არის ჩვენს მიმართ ჩამოყალიბებული და ვხედავთ ამის ნათელმაგალითს, როგორც ისტორიულად ეკლესიების ნგრევით და ფრესკების წაშლით, ისე დღევანდელი კარებების აჭედა ებით აი ამ მასე რა ქვია ეკლესიებში და იმ დამოკიდებულებით რა დამოკიდებულებად ჩვენ მოსახლეობასთან მათ აქვს. ეს არის ჩაგვრის დამოკიდებულება და სანამ არ გაჩნდება ადეკვატური ძალა და არ გაჩნდება ადეკვატური ბერკეტები მოსახლეობის დაცვისა, ისინი გააგრძელებენ ამ პოლიტიკას. დიახ, ეს არის რუსეთის საქციელი, არის ლოგიკური გაგრძელება და ლოგიკური დაბოლოება ამ ხელისუფლების არ გაღიზიანების, ანუ არ მოქმედების, არაფრის კეთების პოლიტიკისა ქვეყნის თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით. ეს არის შედეგი და ამ შედეგის მსხვერპლი არის საქართველოს მოსახლეობა და ამ შედეგის მსხვერპლი ვართ ჩვენ. ეხა ვითომ ეს გონივრული პოლიტიკა, რაღაცა სტრატეგიული დათმობა თუ მშვიდობა არ წარმოუდგენელ პროპაგანდაში გვაცხოვრებდა ქართულზე მთელი ამ ხნის განმავლობაში, მაგრამ რუსეთთან ურთიერთობების დიდი ხნის ისტორია და ყველაზე კარგი გამოცდილება ალბათ მათ შორის საქართველოს აქვს, აჩვენებს, რომ როგორც კი თავს დაუხრი გადაგივლის, რუსეთის პოლიტიკა იყო ასეთი და მუდმივი და რაც მთავარია, ეს პოლიტიკა ვრცელდებოდა ქართული ეკლესიის წინააღმდეგ. ასეთი დიდი მტერი ქართული ეკლესიას, როგორც ეს იყო რუსეთი, მოკლული ჩვენი სასულიერო პირების ეკლესიის წინამძღოლებით გადაღებილი ფრესკებით ჩვენ არ ვინახავს. აი ამ ფონზე დღეს მართლა პარადოქსული და გამაოგნებელი იყო ერთ-ერთი სასულიერო პირის განცხადება, რომ თითქოს მაინც მას ურჩევნია ისინი წარმოუდგენელ მდგომარეობაში გვაყენებს ახლა ჩვენ ყველას. და საერთოდ უმჯობესია, რომ სასულიერო პირებმა პოლიტიკური განცხადებები არ გააკეთონ და კეისარს კეისირსა და ღმერთს ღმერთისა ილოცონ ქვეყნის გადარჩენისათვის რა. ეს იქნება უკეთესი. რაც შეეხება პოლიტიკას, ეს არის პოლიტიკოსების გასაკეთებელი და პოლიტიკოსები ვალდებული ვართ, დიახ, საზოგადოება საუხსნათ რამდენიმე მდგომარეობაში ვართ და დავანახოთ გამოსავალი. საზოგადოება ითხოვს გამოსავალს. საზოგადოებაში ის ნიჰილიზმი, რომელიც არის, არის იმის გამო, რომ ჩვენს პოლიტიკოსებმა დავაკელით და ვერ დავანახეთ გამოსავალი ამ მდგომარეობიდან. დიახ.
მართლა ძალიან მძიმეა სიტუაცია და ყველაზე ცუდი ის არის რომ ამ ფაქტით საოკუპაციო რეჟიმი აჩვენებს იმას რომ რასაც უნდა იმას გააკეთებს ამ ტერიტორიაზე და ვინც არ უნდა იჯდეს თბილისის სავარძელში მისთვის სუვერენული ქართული სახელმწიფო არ არსებობს და სუვერენული ქართული სახელმწიფო მე მგონი ამ ხელისუფლებისთვისაც არ არსებობს სამწუხარო არის ეს ამის გამო არ რომ მოგვივათ გვაქვს ჩვენ ასეთი კრიტიკული დამოკიდებულება დიდი მადლობა ბატონო აკია რომ იყავით ამ ძიმე პერიოდში ჩვენი გადაცემის სტუმარი და მე შევახსენებ კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს რომ ძალიან ძიმია ის როც ნახეთ კირბალში მოკლული თამას გინტური და ასევე ლევან დოთიაშვილი რომელიც არის გატაცებული და ის დაჭრილია ვიცით და მასაც ჭირდება სამედიცინო დახმარება რამდენად აქვს ამის საშუალება მასაც ჩვენ არ ვიცით ჯერჯერობით და ეს ყველაფერი რაც თავარია ხდება კანდიდატის სტატუსთან უნიშნელოვანესი გადაწყვეტილების მიღების წინ და ეს კანდიდატის სტატუსიც ერთგვარი პროპაგანდისტული ხაზი გახდა ახლა ქართული ოცნების დღეს იძახიერო თითქოს მათ უნდათ სინამდვილეში კი ჩვენ ვიცით როგორი კამპანია ქონდათ სწორედ ამ სტატუსის წინააღმდეგ ოცნების წევრებს მინდა ეს განცხადებებით შეგახსენოთ და ამის შემდეგ უკვე დავით ზედელაშვილი და ნინო კალანდაძე შემოგვირთვებიან ისინი წარმოვაჩენთ ამ სპექტაკლს რომელიც აქ დაიდგა და ძალიან აღჭირებულები არიან ქვეყნის მტრები და შიდა მტრები და გარე მტრებიც რომ თითქოს რაღაც სასწაული ხდება და სასწაულს კარგავს ქვეყანა. ყველა ის ეფექტური, ასე ვთქვათ, ნაბიჯი, რაც მთავრობას უნდა გადაედგა. ჩვენი მხრიდან არის შესრულებული. ჩვენ არავის, რა თქმა უნდა, ჩვენ აქ ამ პარტნიორობაზე არ არის საუბარი. მაგრამ ჩვენ ახლა ისე უწარმოვაჩენთ, რომ რაღაცას მათხოვრობ და ვეხოცებით ვინმეს. ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ. მე საჯარო თქვი, ბრიუსელშიც და დავოშიც და ბრატისლავაში. ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ. არაფერს არ ვითხოვთ დაუმსახურებელს. ეს კანდიდატის სტატუსი არის სიმბოლური, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი, მაგრამ სიმბოლური, ასე ვთქვათ, მატარებელი. ანუ რეალურად ამ სტატუსის მონიჭებით მე ისი დიდი იმედიც მაქვს ჯერ კიდევ ამ ოპტიმიზმს ვინარჩუნებ, რომ ევროპაში გონივრულ გადაწყვეტილებას მიიღებენ, გონივრულს თუ გადაწყვეტილება იქნება ისეთი უსამართლო, ისეთივე ასე ვთქვათ, შემამ ისეთივე შეურაცხმყოფელი ჩვენი ქვეყნის ჩვენი ხალხისთვის მე ვიტოვ რეზერვაციას რომ ყველაფერს ფარდა სახვდი ყველაფერს წარმოაჩენ მოკლედ კანდიდატის სტატუს არანაირი პოლიტიკური დატვირთვა აქვს პოლიტიკური დატვირთვა აქვს მაგრამ არავითარი ეს ახლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბატონო რეგენ არა ნახეთ საბოლოო ჯამში ჩვენ ხო გვაქვს რაღაცა ვადები გაწერილი და წელს არ გავხდებით გაისად გავხდებით როცა იქნება ხო გავხდებით აუცილებლად კანდიდატი წევრობას რაც შეეხება წევრობა არის მინიმუმ 15 წლიანი პერსპექტივა ჩვენთვის აქვს შარის ფასი რა თქმა უნდა თუ მათი პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება მიღებული არ მიცემასთან დაკავშირებით სტატუსის, ნუ არ მოგცემენ თავისთვის დაიტოვონ ეგ სტატუსი. მოკლედ ეს იყო ქართული ოცნების პროპაგანდისტული ხაზი და ისინი მარტო განცხადებებით არა, საკუთარი ქმედებებითაც ახდენენ ამ პროცესის საბოტირებას. გვახსოვს ნიკა გვარამიას დაკავება და ისიც კარგად ვიცით, რომ 12 რეკომენდაციიდან მხოლოდ 3 აქვს შესრულებული ხელისუფლებას, რომელიც დღეს ამტკიცებს, რომ მას უნდა თითქოს ეს კანდიდატის სტატუსი და თითქოს მის ხელში არისო ამ 12-ვე პუნქტის შესრულება. და ახლა ამ ყველაფერთან ერთად დღეს გვიწევს საუბარი უმძიმეს თემაზე. გარდაცვლილია კი არა და მოკლულია ქართველი სამხედრო ადამიანი რომელიც მონაწილეობდა 2008 წლის ომში და ამ ყველაფერს თავის ახალს ვერც კი ართმევს არქმევს ხელისუფლება ხელისუფლება რომელიც მუდმივად მოჩვენებითი მშვიდობით გვეტრაბახებოდა და რაც ყველაზე მთავარია მეორე ფრონტის გახსნას რუსეთს კი არ აბრალებდა მუდმივად დასავლეთს უბრალოდ რა მდგომარეობაში ვართ ამის გასაანალიზებლად მოვიწვიეთ ჩვენი სტუმრები დავით ზედელაშვილი და ნინო კალანდაძე დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად ბატონო დავით თქვენი სტატუსი წავიკითხემ და რაც წერდით რომ შეგნებულად აკეთებს რუსეთი ირჩევს ამ სხვერპლებს ჯერ ერთი რომ პროვოკაციებს ახორციელებს მუდმივად სოციალურ ოკუპაციას უყურებთ და ამავდროულად ამ ადამიანებს რომლებსაც კლავს რაღაცნაირად გაზდევს თითქოს ერთი ნიშანი რომ ის ვინც რუსეთის წინააღმდეგ იბრძოდა ზუსტად იმას ირჩევს და ალბათ ესეც არ არის შემთხვევით მოგესალმებით. დიახ, ამ უკრაინის გამოცდილება გვიჩვენებს და ეს მტკიცებულებები დასტურდება, მათ შორის უჩასა და ირპენში მოკლულ რუს სამხედროებს აღმოაჩნდათ ეს სიები. სიები გასანადგურებელი ადამიანები, ადამიანები, რომლებიც იქ რუსული რეჟიმის დამყარებას ხელშეუშლიდა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ესენი არიან ყოველთვის ისინი
ვინც მზად არის რომ მათ შორის იარაღით ხელში დაუპირისპირდეს იმპერიას, თუმცა ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ ამით, ხო, ყველა ადამიანი, ვისაც მათ შორის თავისი აქტიური ქმედებით, პოზიციით შეუძლია რომ დაუპირისპირდეს იმპერიის გაფართოებას, იქნება ეს უკრაინაში თუ იქნება ეს საქართველოში. რა თქმა უნდა, ასეთი სიები რომ არსებობდა უკრაინის შემთხვევაში, ეს ცხადია და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასეთი სიები ავარაუდოდ არსებობს საქართველოს შემთხვევაში, იმიტომ რომ იგივე თუნდაც, ხო, ანუ წინა შემთხვევები, მაგალითად ატუნაშვილის შემთხვევა, ან მანამდე კოდორის სპეცოპერაციაში მონაწილე სპეცრაზმელები, რომლებიც ერთი მეორის მიყოლებით საეჭო მდგომარეობაში ან ხელისუფლების ხელში, საკონკრეტოდ საპატიმრო დაწესებულებებში, ან ავტოავარიები, ან სხვა საეჭო სიტუაციებში, ეს ადამიანები ფიზიკურად განადგურდნენ. და თათუხაშვილის თემა თუნდაც, და შემთხვევა, რომელიც იყო პოლიციის სპეცრაზმელი, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების გადაწყვეტილებით ავარაუდოდ არის განადგურდა. და აქაც ეს ძალიან ბუნებრივია, რომ ანუ აქ ჩვენ ერთიანად უნდა განვიხილოთ, რომ რუსეთ საქართველოში სამწუხაროდ აქვს ეს რამდენიმე განშტოება, ხო, რამდენიმე საცეცი. ერთი არის საოკუპაციო რეჟიმები მარიონეტული ცხინვალსა და სოხუმში, იქ არსებული რუსი სამხედროები და მარიონეტი რეჟიმი თბილისში. ესენი ერთი ასე ვთქვათ, გველეშაპის რამდენიმე საცეცი არის ამ ქვეყნის ტერიტორიაზე და მოქმედებს ერთი და იგივე მიზნის მისაღწევად, უბრალოდ სხვადასხვა საშუალებით. და მათ შორის ეს არის ომი, რომელიც არის ზოგჯერ ცხელფაზაში, ზოგჯერ შედარებით ცივფაზაში, ზოგჯერ კლავს ადამიანებს, ზოგჯერ სხვანაირად უპირისპირდება, მაგრამ ეს არის ერთიანი ომის ნაწილი საბოლოო ჯამში და ყველას აქვს თავისი ფუნქცია, ხო? თავისი ფუნქცია ჰქონდა მათ შორის აი საქართველოს რეჟიმის წარმომადგენლებსაც, ხო, რომლებიც დაეწყნენ და ჩვეულებრივი პროპაგანდისტული დაალაგებული ხაზი, ანუ კლასიკური, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელოს მიხედვით პროპაგანდისა, თუ როგორ უნდა გაემართლებინათ მათ შორის ეს შემთხვევა, აი ეს მკვლელობა ისევ საკუთარი კოლაბორაციონისტული მორჩილებითი პოლიტიკაც აღარ ქვია, ხო, გასამართლებლად, საკუთარი მსახურებისა იმპერიისა, რუსულ იმპერიისადმი. დიახ, და აი ამ მორალური სიცხადის პროცესში არჩევანს რომ აკეთებ და აკეთებ ამ ხარეს, ეს არის ალბათ ჩვენი ტრაგედია ზუსტად ამ თაობის, რომ ასეთი შესაძლებლობები გვაქვს და საერთოდ ვერ ვიყენებთ. მაგრამ ნინო, თქვენთან მინდა გავაგრძელო, როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს ყოფილ წარმომადგენელს, მინისტრის მოადგილეს, აი ასეთი შემთხვევები, რუსეთის აგრესია და პოლიტიკა არ იცვლებოდა არასოდეს, რატომღაც ეს ხელისუფლება გუმტკიცებდა, რომ თითქოს ამ მართლაც მოფერების პოლიტიკით რამე შეიცვლებოდა, მაგრამ ყველაფერი საპირისპირო რო ხდება, 82 ამას გვაჩვენა, ტატუნაშვილმაც გვაჩვენა და ახლა მივედით თამას გინტურის შემთხვევასთან. აი ნახეთ, განცხადებები ჯერ ხომ იხსენებენ იმას, რომ ეს თურმე აგვისტოს ომის ბრალია და მერე თან ზერელეთ და ზედაპირულად მიმართავენ საერთაშორისო ორგანიზაციებს დაგმონეს ფაქტი, რა უნდა ითხოვდეს სუვერენული ქართული სახელმწიფო ასეთ შემთხვევებში, როდესაც 82 ტატუნაშვილის სიაც კი არსებობს და არც კანჯიოვლის შექმნია რაიმე პრობლემა და დისკომფორტი და არც სხვას. აი რა უნდა იყოს რეაქცია ასეთ დროს? მოგესალმებით, ნათია. ნამდვილად ტრაგიკულია ის, რომ ჩვენ 11 წლის თავზე ვიმართებით თბილისში საოკუპაციო რეჟიმის მიერ, რომელიც პრაქტიკულად ერთ-ერთში ზუსტად ისე მოქმედებს, როგორც ფორმალური საოკუპაციო რეჟიმები და ზუსტად ისე მიყვებიან რუსულ ინსტრუქციას, როგორც ამას აკეთებს რუსული ჯარი და საოკუპაციო ძალები საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მე დავეთანხმები დათოს, აქ არანაირი განსხვავება არ არის, ამათ ყველას ყავთ საერთო ინსტრუქტაჟის მიმცემი, აი დავალებები იწერება კრემლში, შეიძლება მათ უშუალო ხელმძღვანელები ყავთ სხვადასხვა, მაგრამ ეს არის ერთიანი პოლიტიკის ნაწილი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ რუსეთ საქართველოსთან მიმართებით ყოველთვის ჰქონდა ერთი პოლიტიკა
და ერთი სტრატეგია და ეს არის საქართველოს იყოს მუდმივი დესტაბილიზაციის კერა, საქართველოს იყოს რეგიონში მუდმივი რგოლი, რომელიც რუსეთს საშუალებას მიცემს რეგიონი აკონტროლოს, ანუ ბერკეტი, რომლითაც ის რეგიონს გააკონტროლებს. იდეალურ შემთხვევაში რუსეთი ამას აკეთებს დამოუკიდებლობის ისტორიის მთელი პერიოდის განმავლობაში, პირველ რიგში ტერიტორიების ოკუპაციით და სუვერენიტეტისა ტერიტორიული მთლიანობის შელახვით. ახლა მას აქვს იდეალური მდგომარეობა, როდესაც მას თბილისში ყავს თავისი წარმომადგენლობა, ანუ ივანიშვილის სახით და ივანიშვილის ხელისბიჭების სახით მას ყავს თბილისში საოკუპაციო რეჟიმი, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში, ვიდრე უკრაინაში რუსული ფართომასშტაბიანი ომი განხორციელდებოდა, საკმაოდ ეფექტურად იყო შენიღბული, როგორც ეროვნული არა ალბათ, მაგრამ როგორც ლეგიტიმური ხელისუფლება, რომელიც ვთქვათ სახალხო ინტერესებში მოქმედებს. დიდი ხანია ჩანს და განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში ძალიან აშკარაა, რომ ეს ხელისუფლება არათუ ეროვნული ხელისუფლება არ არის, არამედ საერთოდ სუვერენული ხელისუფლება არ არის. ეს არის მართული რეჟიმი, რომელიც უნისონში იმსახურებს მოსკოვის ქებას, ისევე როგორც ამას აკეთებენ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები, დე-ფაქტო რეჟიმები, და ზუსტად ისე მოქმედებენ, როგორც ამას მოსკოვი ითხოვს მათგან. მათ შორის უკრაინის ომის შემდეგ ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ რუსეთს საქართველოში და რეგიონში სათათბურე პირობები შეუნარჩუნდეს. რუსეთის პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებით იმიტომ არის დესტაბილიზაციის პოლიტიკა, რომ რუსეთისთვის მნიშვნელოვანია საქართველო ადვილად კონტროლირებადი იყოს, ანუ არ იყოს არანაირი საერთაშორისო უსაფრთხოების ჩარჩოს ქვეშ. საქართველოს არ მიეცეს შესაძლებლობა ევროკავშირში ინტეგრაციის, მით უმეტეს არ შეეძლოს ევროატლანტიკურ სივრცეს აღმოსავლეთში და რეგიონში გაფართოვების შესაძლებლობა, იმიტომ რომ ამით რუსეთი დაკარგავდა კონტროლს რეგიონზე და მის სტრატეგიული ამოცანების განხორციელების შესაძლებლობა არ მიეცემოდა. ამავე პოლიტიკის ნაწილია და ამავე სტრატეგიის ნაწილია, რომ საქართველოში ყველა საქართველოსთვის და საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის მებრძოლი ადამიანი უნდა განეიტრალდეს. და სწორედ ამის შედეგია ის, რომ საქართველოში რუს ჯაშუშები იქნენ გათავისუფლებული პოლიტპატიმრების სტატუსით. ამის გაგრძელებაა ის, რომ საქართველოში ქართული სპეცრაზმის წარმომადგენლები, კოდორი 2007 ახსენა, რათომ 6 მათგანი არის მოკლული საეჭვო მდგომარეობაში. მათი გვარები აღმოჩნდა მოსკოვის ხელში. რაც ცერცვადის ამბავი ხომ საიდუმლოა, კი ბატონო. ჩვენ ვხედავთ, რომ 42-ის მკვლელი არის ხელშეუხებელი და მას არაფერი ემუქრება. ამავდროულად ყავს რომა შამათავა, რომელიც ციხეში არის გამოკეტილი მრავალი წელია. ეს არის რუსეთის პოლიტიკა, რომელსაც ივანიშვილი უბრალოდ საქართველოს ტერიტორიაზე ახორციელებს. ივანიშვილი დამოუკიდებელი ფიგურა არ არის, მით უმეტეს არ არიან მისი ეს რაღაც პროპაგანდისტული მოლაპარაკეთავები, რომლებიც კრემლში დაწერილ კლიშეებს და დეზინფორმაციულ ნარატივს საქართველოში ავრცელებენ და იმეორებენ. ამას ვაღიარებ, აკეთებენ კარგად, მათ შორის ბევრი წელი აკეთებდნენ დამაჯერებლად, მაგრამ ეს არ არის მათი დამოუკიდებელი პოზიცია, ეს არის კონკრეტული რუსული პოლიტიკის რაღაც აღმასრულებელი რგოლი, რომელიც აქ არის საქართველოში. ამავე ლოგიკის ნაწილია ის, რომ აღარ არსებობს ჟენევის მოლაპარაკებები, რომელიც დეოკუპაციის საკითხს აყენებდა საერთაშორისო ტრიბუნას დღის წესრიგში. სამაგიეროდ არსებობს ორმხრივი ფორმატი, რომელიც არის რაღაც ყურში ჩაჩურჩულების ფორმატი ქართველი ხალხის ზურგს უკან. ხომართალია, ჩვენ არაფერი არ ვიცით, მარტო ფარული ჩანაწერები ვიგებთ რაღაცა. ხოლოდ რუსეთის ინტერესების, აქ შეიძლება მოლაპარაკების ფორმატი, შეიძლება ორმხრივი ინტერესი თვალის წინებდეს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. რასაც საქართველო აკეთებს, ეს არის მხოლოდ რუსული ინტერესი. საქართველოში გაუქმებულია ყველა საერთაშორისო ინსტრუმენტი, რომელიც სახელმწიფოს უსაფრთხოების ეროვნულ ინტერესებს მოემსახურებოდა. სამაგიეროდ მოქმედებს ყველაფერი, რაც რუსეთს უქმნის სათათბურე პირობებს, მათ შორის სანქციების არიდებაში ეხმარება და მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის წინააღმდეგ მოქმედებს რუსული ინტერესების სასარგებლოდ თბილისში, საქართველოს ტერიტორიაზე, თბილისში არსებული საოკუპაციო რეჟიმი ივანიშვილის მმართველობის სახით. და
Maiți, erti da șeba mi de ca o că tot cu internetat, da, mă interesează cu niazri. Ai ahla, ai spact, ai rodesat, a se muha natură, clauen, cvens teritoria, zi, salut, sau zi, da, m-am mis să aplauze, a slugat, sunt escot, am avut geneli, am bavia, da, didit chivilia, da, zelen sensitiv, e cartul, e bistui, schod, da, se cartul, e mocala, e bistui. Ai ruse, ti romelți, pala n-ai red halsut, obsrom cartul, e odsne, ba, dit hansi, o scheli supleba și da, iset nabi gepsat, gam, srom, arșe, irhes, regimist, da, ma ți-a ocupat, ce ți-a urmat genele, bi sit lieriat, ma ți-a ocupat, ga dițier, e suda dubrundeba, ahla, cartul odsnebas, rastan și ele, ba, conde, sac, me, da, ghidia, vart halut, uro, e schdebat, han, candidat, status, is gamut, schdeba, am de, me, ma, sus, aba și țigara, si nișe, hodre, bi sti, ol, tu schdeba, da, gata, ce, vedem, zgasi, tipis, provocație, birom, aba și de sike, la pare, ca, cu atare, martla, ima, zera, țin, tu, ta, zlozem, nișe, lua, nico, e, traime, concretul, șem, trovaze, magra, ahla, ucotanaris, moclul, sa, cartul, smocala, ca, bevrat, upon zimia, vidreți, ina, scoșem, trebuie, da, uite, ina, ras, it, vit, rat, om, hdeba, e, scoloperi. Ძალიან სწორი პარალელია, ნამდვილად რუსეთი ყოველთვის მისდევს ამ თავის რაღაცნაირად თავში ხელის წამორტყმის ტაქტიკას, იმიტომ რომ მათ შორის ამით ქართულ ხალხსაც, მაგრამ პირველ რიგში ოცნებას ახსენებს, რომ ისინი დამოუკიდებლად არაფერს წარმოადგენენ, რომ მათ დამოუკიდებელი გადაწყვეტილების პერკეტები არ აქვთ, არამედ უნდა იმოქმედონ იმ ინსტრუქციების მიხედვით, რომელიც აქეთ მოემართება. ამას უკავშირდება ისიც, რომ მოსკოვი პერიოდულად შეახსენებს ხოლმე, ვინ არის მათი პატრონი და ვინ განსაზღვრავს სინამდვილეში საქართველოში იმას, თუ ვინ უნდა მოკლან და ვინ არ უნდა მოკლან, რომელი ეკლესიის კარი აჭედონ და რომელი არა, სად შეუსვან ქართველები და სად არა, როდის გაბრაზდეს ქართველი ხალხი და როდის არა, როდის მიმართოს თავის ინტერესი ევროკავშირისკენ და როდის ბრაზი მომართოს კოვახიძისკენ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ამის ძალიან ლოგიკური გაგრძელება. Მით უმეტეს турбуленტური განწყობები საქართველოში ხელს აძლევს დღეს რუსულ ინტერესს, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსის გამოცხადების წინ კიდევ უფრო ნაკლები შანსები შეგვექმნას იმისა, რომ ევროპამ და ევროკავშირის სახელმწიფოებმა, რომლებიც ისედაც დიდი დილემის წინაშე დგანან, საქართველო მიიჩნიონ თუ არა დღეის მდგომარეობით რაღაც დაახლოებულ სახელმწიფოთ ევროპულ ღირებულებებთან, მიიღონ საქართველოსთან მიმართებით დადებითი გადაწყვეტილება და ვთქვათ, არ გააღრმავდეს კიდევ მეტად ეს სკეფსისი საქართველოსთან მიმართებით და აღმოსავლეთ გაფართოების პოლიტიკის მისამართით. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის რუსული კრიმინალური მართველობის კლასიკური გამოხატულება, სადაც ისინი ძალის დემონსტრირებით მოქმედებენ და ამით აჩვენებენ ყველას, რომ მათი გავლენის სფერო არის ეს, თავისი ივანიშვილის ჩათვლით, რომელსაც ისინი თვითონვე უწევენ გამოწვევს. რასაკვირველია, ასე მოვიდნენ ისინი ხელისუფლებაში, მათ მოკლეს ბავშვი და მოვიდნენ მერე ხელისუფლებაში. Barbara Rafalians, Zimi Ambavi, Romelu Cerchide, Ak, Șepa Sebe, Bide Gamuțeba, Volum de Misuli Alaris. Ai, Diavolski, am observat, Esaris Didi Saciucari, Romelu s-a ocupat și regim, Adam, i-a nisit să-ți scrie pasat, ca ugetonat să muțura opas. Ai vrut pare că o bitrat o knaruset mai este, ai propaganda, me grevet, au visi, zaunilit, da, i tro, s-a zgat de obis informire. Dar am urebule, psihologiul omis operația, dar psihologiul omis operația, psihologiul omis operația, psihologiul omis operația, tundați rapalianții sacmidan, isiți clasicuri psihologiul omis sacam panel și sa va misa cea tare bule operația, gahtat, eseți macioris, romel sa țalian carga, atare ven rusăti sam cadro dazuru, scrus și sa va misi cu edan acopevi romlevici. Vednac levat gași prulevi, Arian, Macioris, Europis continente, da, și RTV, state, și da, sau le ce operire, bisasați. Eseți, psihologiul om, mi se RTV, operația, Joens Alian, Gargad, Vicit, from Ucraina și Șeci, Șemdec, cartul lui Oțnebis, propagandist, Ditadi Hazi, Macioris, Sakutare, legitimații, Stam Careba, Mat, da, Sakarden și Ziritada, Gadi, Somi și Șe. Ჩვენ შეიძლება რაციონალურად ძალიან კარგად უკუაგდოთ ჩვენთვის, მაგრამ ფაქტია, რომ ფსიქოლოგიური ომის ეს ოპერაცია, კოდური სახელწოდებით ომის შიში, ჯერჯერობით მუშაობს და ეს არის მათ შორის ამისი შემადგენელი ნაწილია და სწორედ სტრატეგიულად იმიტომ არის შერჩეული კანდიდატის
statusis gamoțhadebis țineadres, imitom rom savaraudot, iar da ucoet snobilia rom geopoliticuri mosazrebidan gamondinare, gadațcoetileba inkneba dadebiti, aici dadebiti gadațcoetileba imponze rodesați Ucraina da Moldova, Ițreben, gadațeuriane bismola, parakebeps, da sakartvelo am status mireps, imhela datkmebit rom, zalian argat gamoțhdeba, ramhela ațtena da ramhela chawardna, ჩვენ ამ რეჟიმის ფარგლებში არ გვიწერიან რეალურად მოლაპარაკებების სტადიაზე გადასვლა, აი ეს რომ გამართლდეს, მათ შორის იმითაც, რომ ომის შიში, ჩვენ ამ შემთხვევაში პირველ რიგში მთავარი არის ავიცილოთ ომი, მთავარი არის ომი, აი ეს არის ხაზი, მათ შორის ყველა ძირითადი მესიჯი ვის რა როლი აქვს, ხო? აი აქ პრაქტიკულად სახელმძღვანელოა, რომ ჯერ გამოდის სუსის განცხადება, სადაც არის გარდაცვალება, აღშფოთდება საზოგადოება, გამოდის პრემიერის განცხადება, სადაც წერია მკვლელობა. Უიმე პრემიერმა თურმე შედარებით უკეთესი განცხადება გააკეთა, აი გამოჩდება მაგალითად ბატონი ვოლსკი, რომელიც გააკეთებს საშინლად აღმაშფოთებელ განცხადებას, გამოჩდება მეორე ხელისუფლებიდან, რომელიც შექმნის აი მე ეგრეთ წოდებულ დამაჯერებელი უარყოფითობის ილუზიას, რომ აი თითქოს არა ესენი ცდილობენ, რომ პრაგმატული პოლიტიკა გაატარონ, ცდილობენ, რომ ევროკავშირს დაუახლოვდნენ, მაგრამ ომი აიცილონ. აი ეს ხაზი არის ფსიქოლოგიური ომის ეს ოპერაცია, რომელთაც ისინი ჯერჯერობით და ეს ძალიან სამწუხაროა, რომ უნდა ვაღიაროთ, რომ ისინი ფონს გადიან. სამწუხაროდ ფონს გადიან. არა და ეს არის ხელისუფლება, რომელიც ყოველდღიურად მიმტკიცებს, რომ ჩვენ მთავარ ეროვნულ ამოცანას გვაშორებს უკან, მიდის რუსეთისკენ, კორუფციაში არ ჩაბმული, ახლა წვრილმანებს რომ გავყვეთ ყოველდღიურობაში, აი მაგალითად დღეს ალიშერ უსმანოვი ლაპარაკობდა იმაზე, რომ თუკი ფარცხალაძეს სასაცურე პირობებს უქმნით, მე ლიბერტი ბანკი რატო არ მაძლევს ჩემს ფულს, იმიტომ რომ ამერიკის მიერ ცირებული ვარ და დასავლეთის მიერ სანქცია. ყოველ დღე არის ისეთი კატასტროფული ნაბიჯები ხელისუფლების, რომ ყოველ დღე გვიმტკიცებს ქართული ოცნება, რომ მე შესაცვლელი ვარ და თავმოყარე ერი ამ ტიპის ხელისუფლებას არ უნდა იტანდეს. მაგრამ 11 წელია ხელისუფლებაში არიან. ეს არის ახლა ჩვენი ყველაზე მთავარი და დიდი პრობლემა და ჩვენ არ დაგვავიწყდეს ის, რომ მიტაცებული სახელმწიფოს პირობებში, რაც არის დღეს ქართული მდგომარეობა, რომ ოლიგარქია აკონტროლებს მთლიანად ყველა სახელმწიფო ინსტიტუტს, მხოლოდ მოქალაქეების გადასში არ არის ასე მარტივი, რომ არჩევნების გზით გადაირჩოს ის, ვისი გადარჩევა შესაძლოა უნდოდეს. კი ბატონო, გეთანხმებით. და მაინც ეს არჩევნები იქნება უმნიშვნელოვანესი და ამ არჩევნებზე მოქალაქეებმა ალბათ იმაზე მეტი უნდა შევძლოთ, ვიდრე გაგვიკეთებია. წინააღმდეგ შემთხვევაში ოლიგარქი ყოველთვის თავისი სპეცგეგმებით, ინსტრუქციებით მოსკოვიდან ახერხებს, რომ დარჩეს ხელისუფლებაში. დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს, ვსაუბრობდი ძალიან მძიმე თემაზე, თამაზ გინტურის მკვლელობაზე. ლევან დოთიაშვილი კი გატაცებულია და ის ოკუპანტების ხელშია ახლა და ეს ყველაფერი ხდება მაშინ, როდესაც ქვეყანა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მოლოდინშია. სტუმრის პირველი ნაწილი ამით დასრულებულია. რა თქმა უნდა, დღის მეორე ნახევარშიც ამავე თემებზე გავაგრძელებთ საუბარს. დროებით.